გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ მისტერ სნაიპერ სერი და მე დღეს გადავიღებ Counter Strike 1.6 ვერსიას. როგორც იცით, მე ვარ ანუ მისტერ სნაიპერი ვარ, ანუ სნაიპერი, ანუ სნაიპერი, მაგიტომ აწერია, რომ იმენა მაგარი იარაღები და რაღაცები ვითამაშოთ, ამიტომ გადავწყვიტე, რომ აი ეს გადამიღო. მოდი შევიდეთ და ავირჩიოთ ტერორისტი, მე სულ ტერორისტი ვისევ. და აი ამას. ავირჩიოთ ტერორისტი, ავიღოთ კარგი პისტოლეტი, აი ორი პისტოლეტი რო არის, აი მაგი მინდა. მანამდე თქვენ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. და მოკლედ კომენტარებში დაწერეთ რომელი ვიდეო გადავიღოთ, აი ამ ოთხიდან. თქვენი გადასაწყვეტია. არ მინდა გადავიღოთ ეს თამაში ისევ Counter Strike 1.6 ვერსია. არ მინდა გადავიღოთ ესე, ანუ არ მინდა გადავიღოთ GTA San Andreas-ი, არ მინდა გადავიღოთ Roblox-ი და ან არ მინდა გადავიღოთ Minecraft-ი. ჩემი აზრით Minecraft-ი ძალიან მაგარი იქნება, Minecraft-ის მოდები ჩაგდებული, ან hardcore-ი რა, ჩვეულებრივი. იმენა მაგარი იქნება ჩემი აზრით. აი, ჩემი აზრით, ანუ მე რო ეხლა ვიყო მაყურებელი, ჩემი აზრით გავაკეთებდი იმას, რა ქვია, GTA San Andreas გადავიღებდი, აი ძალიან მომეწონებოდა GTA San Andreas-ის ყურება. ეს ასე, აი GTA San Andreas-ი იმენა მაგარი გაასწორებდა ჩემი აზრით რა. და თქვენი გადასაწყვეტია, მოკლედ დაწერეთ. ხო, ისე მოახლოვდა სეკრეტსანტების და რაღაცას იმის დღე. ქვია ახალი წელი, გილოცავთ მოკლედ დამდეგშობა ახალ წელს, დამდეგს. და მოკლედ სურვილები აგზენოდეთ რა და ეხლა წავედით. პოპი ბომბი არის დაპლენტილი. და ვატყობ, რომ აქ ვიღაცა საერთოდ არ აღსრულდება სურვილები. აი ამ კაცო, აი მე, უი, ჩემი არ ყოფილა. ოხ, ვინ მოკვლა? What? ანუ შეუძლებელი ეხლა ქაუნთერ ტერორისტებმა რომ მოიგოს, იმიტომ რომ 1 2 3, ანუ 3-1-ზეა. აი შანსი არა 3-1-ზე რომ მოიგოს. არა, აი მოიგებსო. მოკლედ ეხლა მეორე რაუნდი ვითამაშებ და შემდეგ დასრულდება რა. ესე გადაწყვეტილი. მოკლედ ორამდე არის ახლა თამაში. არა ორამდე კი არა თამაში, მაგრამ ჩვენ ორამდე ვასრულებთ უკვე და რა არ იყოს ვინმე? ხო არა ვინმე. რა აშვებდი ბიჭო? მე რო ამფეთქებულიყო ახლა ფეხებში. აუ, იქ სერიოზული სოლები წავიდა. მოდი, მოდი, მოდი. ბომბი დაპლენტილია. მოდი აქ. აგერა, აგერა, მოდი აქ. მოიცა მე იქიდან ავიდე. ეს ერთი. ეს ორი. შევაფაროთ თავი. მოვიგეთ მოკლედ. მოკლედ ეს იყო სულ, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. ბაი.